1817 წლის 1 ნოემბერს ტურინის დი უმბერტოს ლიცეუმის რამდენიმე სტუდენტმა საფეხბურთო გუნდი იუვენტუსი დააარსა. გუნდის სახელი სწორედ დამაარსებლების ასაკის გამო შეირჩა. იუვენტუს ლათინურად ახალგაზრდას ნიშნავს. დღეისთვის ტურინულ გუნდს სხვა სახელით ბებერი ქალბატონით უფრო იცნობენ. საქმე იმაშია, რომ როდესაც იუვენტუსმა სტაბილურად დაიწყო გამარჯვებების მოპოვება, ერთ-ერთმა იტალიელმა ჟურნალისტმა აღნიშნა, რომ გუნდში ახალგაზრდული თეთრკებადი ხასიათი კი არა, ბებერი ქალბატონის სტაბილურობა უფრო მეტი იყო. იუვენტუსის პირველი პრეზიდენტი ეუჟინიო კანთარი იყო. მაშინ გუნდი ვარდისფერი მაისურებით გამოდიოდა. იუვენტუსის ფერები 1903 წელს შეიცვალა, როდესაც გუნდმა ინგლისში ახალი ამუნიციის შეკვეთა გადაწყვიტა. ბებერი ქალბატონის წარმომადგენლებმა ბრიტანეთში ძველი ფორმები გააგზავნეს, თუმცა ვინაიდან ვარდისფერი ფორმა ძალიან გახუნებული და დასრული იყო, ფეხბურთის სამშობლოში ეკიპირების ფერი ვერაფრით გაარჩიეს და გადაწყვიტეს, რომ იტალიაში ნოც კაუნთის შავ-თეთრი მაისურები გაეგზავნათ. მას შემდეგ იუვენტუსის ძირითადი ფორმა შავ-თეთრია. ვარდისფერი მაისურები ტურინულმა გრანდმა 2003-2004 წლიდან დაიბრუნა. მას შემდეგ გუნდი ხშირად ატარებს გასვლით თამაშებს პირვანდელი ფორმებით. ნოც კაუნთი და იუვენტუსი 2011 წელს იუვენტუსის ახალი სტადიონის გახსნაზე შეხვდნენ ერთმანეთს. თამაში 1-1 დამთავრდა. იტალიის ჩემპიონატში იუვენტუსმა პირველად 1900 წელს ითამაშა, თუმცა ნაკლები წარმატებით. მაგრამ შემდგომში გუნდმა გამარჯვებების მოპოვებაც დაიწყო და სერიაც 29-ჯერ მოიგო. იუვენტუსი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი გუნდია. 29 სკუდეტოსთან ერთად მას 9-ჯერ აქვს მოგებული იტალიის თასი, 4-ჯერ იტალიის სუპერთასი, ერთხელ თასების მფლობელთა თასი, 3-ჯერ უეფას თასი, 2-ჯერ ჩემპიონთა ლიგა და 2-ჯერ ევროპის სუპერთასი. ანუ იუვენტუსს მოგებული აქვს აბსოლუტურად ყველა ტიტული, რისი მოგებაც კი შეუძლია ევროპაში გუნდს. 2006 წელს გუნდი კალჩოპოლო სკანდალში გაერთვა. მას გარიგებულ თამაშებში მონაწილეობაში დასდეს ბრალი. ჩამოართვეს ორი სკუდეტო და სერია B-ში დააქვეითეს. ამ ფაქტის შემდეგ იუვენტუსი წამყვანი მოთამაშეების უმეტესობამ დატოვა, თუმცა გუნდი კვლავ ცდილობს ევროპული ფეხბურთის ელიტაში დაბრუნებას. 2011-2012 წლის სეზონში გუნდს არც ერთი თამაში არ წაუგია და წამყვან ჩემპიონატებში ერთადერთ დაუმარცხებელ გუნდად რჩება.